სადღის სხვა მთავარი თემები: ქართულს გაკოტრება ემუქრება, დაღადაღებისა და იძულებითი მმართველობის შემდეგ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. მიზეზი 50 მილიონი დოლარის სასესხო ვალდებულებებია, რომელიც ქართულში სახელმწიფოს მიერ დანიშნულმა ვლადიმერ უგულავამ დატოვა. ბანკს საკრედიტო თანხის გადახდის საშუალება არ აქვს, ვლადიმერ უგულავა დუმს. ქართულს პრეზიდენტი კი ორშაბათს სასამართლოში ჩივილს აპირებს. სახელმწიფომ ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია ერთხელ უკვე გამოიყენა ბადრი პატარკაციშვილის სტანდარტ ბანკში. ხუთი წლის წინანდელი პრეცედენტი ბანკის გაყიდვით დასრულდა. თამთა გაზაშვილი დეტალებით. ქართულში ორ დღეს წინ დაბრუნებულმა ხელმძღვანელებმა აღმოაჩინეს, რომ 31 ივლისამდე ბანკს 50 მილიონ დოლარიანი საკრედიტო სესხი აქვს გასაცემი, რის შესაძლებლობაც მას ამ ეტაპზე არ აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ბანკი დროებითი მმართველის მიერ ნაკისრ ვალდებულებებს ვერ შეასრულებს და მისი გაკოტრების საკითხი დადგება. ამ შემთხვევაში შესაძლებელია ქართულში ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. ბატონმა უგულავამ და ზარკუამ აიღო 50 მილიონი დოლარის ვალდებულება, ასე ვთქვათ, აბატიოს მაყურებელ მომხრეს გამოთმაზე აკიდა ეს ვალდებულება ბანკ ქართულს, ისე რომ წყარო არ იყო არც ერთი კაპიკი ამისთვის. აი ზუსტად იმას რაც თქვი, რომ ბანკი გაიხადა არალიკვიდური და არალიკვიდური ბანკი ავტომატურ რეჟიმში ექვემდებარება დროებითი ადმინისტრაციულ მმართველობას ეროვნულ ბანკის მიერ დანიშნულს. 4 დეველოპერულ კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულების ბათილობას ბანკი ქართულ სასამართლოში მოითხოვს. ხელშეკრულების ბათილობა უნდა დავაყენოთ, მაგრამ ჩვენ შევეცდებით აღვზრდოთ სისხლის სამართლის საქმეებიც. თუ კი ამას რამე შედეგი შეიძლება დღევანდელ საქართველოში მოყვეს. ეროვნული ბანკი ქართულსთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. შესაძლებელია ეროვნულმა ბანკმა ქართულს მიმართ იმ აპრობირებულ მეთოდს მიმართოს, რომელიც არაერთი ბანკის შემთხვევაში გამოუყენებია. ბანკს მისცეს შანსი თავად გამოსწოროს ფინანსური მდგომარეობა. თუმცა ეკონომისტი ლია ელიავა მიიჩნევს, რომ ბანკი ქართულს ლიკვიდაცია სტანდარტ ბანკის ხელოვნურად გაკოტრების მოდელის მიხედვით განვითარდება. ეს არის პრაქტიკულად ბანკის გაკოტრებისათვის შემზადების პროცესი. მხოლოდ ერთხელ იყო გამოყენებული ეროვნული ბანკის მიერ ეს პრაქტიკა, სწორედ სტანდარტ ბანკის შემთხვევაში. იქაც დაინიშნა დროებითი ადმინისტრაცია, ბანკი სწრაფად გაკოტრდა და შემდგომ გაიყიდა. ბანკის მართველებს ლიკვიდაციის ვარაუდის შესაძლებლობას ისიც საძლევს, რომ ვლადიმერ უგულავას მიერ დანიშნული ირაკლი ზარკუა, რომელიც ამ ხელშეკრულებების გაფორმებაში მონაწილეობდა, ახლა ეროვნული ბანკის მრჩევლად დაინიშნა. ქართულ ხელმძღვანელები ფიქრობენ, რომ ზარკუა ეროვნული ბანკის თანამშრომლის სტატუსით დაბრუნდება. მას ბანკის ლიკვიდაციის კარგი გამოცდილება აქვს.